აბა ქეთი გითხარ შენი ასე. ძალიან მომწონს ეს ეყვა და იმედია მალე გავხსნით. კარგი. შენ რა ფიქრობ? მე ძალიან მომენატრება ჩემი მასწავლებლები და ძალიან მომენატრება ცეკვა. ოჩა, კაი გოგო. შენ ქეთოს? მე მიყვარ ცეკვა და იმედია მალე გაიხსნება რომ გავაგზავნოთ ჩვენ ცეკვა. ას გეტყვიმადო. მე ძალიან მიყვარ ცეკვა და იმედია მალე გაიხსნება რომ კიდევ ისე და ძალიან გული წყდება, ხო? ძალიან მომენატრება ცეკვა, იმედია მალე გაიხსნება. მიუჩენ. ცეკვა ჩემი ცხოვრებაა და მინდა რომ ყოველთვის იყოს. ამ კორონას გამო რომ ვიკეთება ძალიან გული წყდება. მართალია. და კიდე ძალიან ბევრი ანსამბლებია, ხო? კიდე ესე იგი. უწევთ გაჩერება. შენას ძალიან მომენატრება ცეკვა და მასწავლებლები და მედია მალე გავხსნით. ცეკვა მომწონდა, მინდა რომ არ დაიკეტოს. კაი ბიჭო. აბა რა, არ უნდა დაიკეტოს. შენას მე ძალიან მომენატრება და სახში ხო ივარჯიშებ? მაგრეთ ხო ივარჯიშებ? ამა ჯინაზე ხო კარგად ივარჯიშებ სახში. აბა რა. შენას იყვე. ცხოვრება ცეკვის გარეში და იმედია მალე გაიხსნება. აი, იგი ყო ყველაზე მაგარი პასუხი, ჯიგარი ხარ. შენ? მე ძალიან გულიწყდება, რომ ცეკვა იქნება და მალე იმედია გაიხსნება. ამ ყოველას აუთხარი, მე ცეკვა არის ჩემი ცხოვრება და ძალიან მიყვარს ცეკვა. თათში რა სიტყვა? მალე დავბრუნდებით. იმედია განვახლებ მალე რეპეტიციებს და დავიწყებ და არ ვიქნებით სახლში. სახლში ვივარჯიშებ? აბა წარმატებებს გისურვებ და მეც ესე ვფიქრობ. ოჩი. მეც ასე ვფიქრობ. რაც მადლობა ყველა მშობელს, ვინც იარა. თვითონ ყველა მშობელს რომ ასეთ დროს ატარებთ ცეკვაზე და ჩვენს ყველამ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ასეთი ფაქტი არ დაფიქსირებული იყო, ვინმე სიცხე ქონოდა რაც კორონა დამართლდა, იმიტომ რომ ვიცოდით რომ მარტო ცეკვაზე დავდივით, ანუ ვიცოდით რომ მარტო ცეკვაზე დავდივით და არ დავდივით სხვა ადგილას, ეს ისე გაფრთხილებული ყავა. თუ დაგვემართებოდა რაღაცა მაშინ ყველას დაგვემართებოდა და მაქსიმალური ჩავედით 31-მდე საჯარო სკოლაშიც და მოსწავლე ახალგაზრდობის სახლშიც. მაგრამ მაინც დავკეტეს, არ ამუშავს, მაინც დიდი მადლობები ვართ რომ ეს ორი თვე გავქაჩეთ ამენაირად. მაგრამ ეს ვირუსი ყოველთვის იარსებს ჩვენ ცხოვრებაში და უნდა იბრძოლოთ, რომ სუფთა ხელებით, სუფთა განწყობით ვივარჯიშოთ ხოლმე ყოველთვის. ამიტომ ფარმას არაზოს არ დავდებ, ხო ესეა? მას ისურვებ წარმატებებს და შევხვდებით ძალიან მალე. პირდაპირ ეჭვი.